Maşası batonu bu batonu Georgi Tolusi gahla çöğen istumari de çöğen da mevpiko zaten sayıntekistam nişonlan temepze savurubdi da albat kavak zirep savubaz ki teoriz kalki piksirep tatkveti novemberia eset guat ofisyal urat pakti urat o radgan qeynu atukhali zapiksirdam goni samit o 4 gradusi iko martad çemi sazı da mes subyektori vikavi albat pirve blokşi Aroma memgoni ar moemzada çöğen pensiyonaluri sistemam Ayıp zaptesiz de patron Georgim logo çans moidzi ya informasiya da uaklı yüz grepsi katspo va çavurtaven ozda otkiyatas ya xutas patimas tuar ozda xutas. Otkas otkas. Ki patron ati patimari du kovşet koyt reşe evse bal bata xutasi gahte va. Sudiya es sudiya rom ay me pikro parvis. Bu da zekar gikne bal bata rosad va şvidir va atas samde çamovit es patim rebis ve oteno va. Magra no amat nule nulevani tolerant obit gavs es de gazet გასასი ხები მაგრამ ჯართელობა მაინც უნდა იქნას რაღაცა დოზით კორექტირებული არ შეიძლება ეს იგივე ჰეპატიტების დომინირება და ეს თქვენ კარგად ტუბს ეძახიათ თურმე მე ეს პირველად გავიკეთე ეს და ეს აი ნაციონალური სიცხვილის ლანგში უნდა ავიდეს უნდა ებზოლოს ეს სამსახური ამას მე არ მინდა გავცადე ძალიან ამ კალმახერიძის სამსახურზე მაგრამ ნორმალ პირველი პრობლემა ზოგადად საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემა ხდება იმიტომ რომ Zogadat, rakonda, sirkulatsiya saqmaoda didia, garda amisa, me mkonia saubari, vtkvat, pirebtan, romlebits, samokhalako sektorshi, zoret, khemzvanelthan, piltvis da tuberkulyoz daavadebata tsentris, da rogor chans, chven es problema realurat gvidgas, ara marto sistemashi, imito ro zalyan gakhshirebulia, vtkvat, mimartvebi, da svadasva sakhis shtamebi, romelsats adre realurat adgili ar khonia. Ეს სერიოზული პრობლემაა. ბევრი ქვეყანა ეს პრობლემა დაძლია. მაგალითად მე გეტყვით რომ სომხეთში ტუბერკულოზი ხო გაცილებთ უკეთეს მდგომარეობა ვიდრე ჩვენთან. თუმცა აზერბაიჯანი მაგალითად მულტირეზისტენტული ფორმებით საკმაოდ ცუდი მაჩვენებელი აქვს, მაგრამ მინდა გითხრათ რაც შეეხება ზოგადად არაერთ სახელმწიფოს, ბევრ როგორც აღმოსავლეთ ევროპის, ასევე ზოგადად დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ტუბერკულოზის მკურნალობა საერთოდ ცნება აღარ არის, იქნებ გამომდინარე რომ ეს დაავადება ფაქტიურად გაქრა, მაგრამ ბოლო დროს გამოჩნდა ერთეული ფაქტები, რომლებიც ისევ და ისევ დამოკიდებულია მიგრაციაზე, როდესაც სხვადასხვა პირები ჩადიან, ახლა მე არ მინდა ზოგადად განვა ზოგადად ყველაფერი და უკვე ხვდები ასას გულისხმო და ალბათ ეს ავსტრიაში იქნება, იგონი 4000 ქართველი პატიმარი და ალბათ შეიძლება ის იქ ამ ადამიანი მარტო ეს არ არის მხოლოდ საქართველოს მინდა გითხრათ რომ განსაკუთრებით ტუბერკულოზი არა მარტო პოსტსაბჭოთა ასევე მთელ რიგ განვითარებულ ქვეყნებშიც არის ამის პრობლემა მაგრამ მთელ რიგ ქვეყნებში მინდა გითხრათ რომ ბოლო დროს ფაქტობრივად ევროპის უმეტეს ქვეყნებში ეს საკითხი აღარ დგას არა მოხსნათ რა არ უნდა ამას მე ვფიქრობ ახლა შეიძლება მე სუბიექტური ვიყო მაქსიმუმ 40-60 მილიონი დაშირდეს ამას გაიყონ ეს აი მაბათი ეთრა შეიძლება ემოცია მალაპარაკებს ვის კონტაქტში ამ ტუბის შტამები დავადე ისინი ხო გამოდიან ხო შეერთდიან ტრანსპორტი გადაეტებათ ეს გადამდებია და არ არის ძვირი ამის თუმცა როგორც ასე კერად უმთავრესად მოიაზრება ხოლმე პენტენციალურ სისტემს დაცებულ რატომ მით უმეტეს დახურული ტიპის დაცებულება სადაც თავისუფლება აკვეთილი პირი უმეტეს დროს ატარებს საკანში 23 საათს და როდესაც თქვათ იგივე განსაკუთრებით მე არაერთხელ მითქვია რა აზრი აქვს თბილისის ნომერ პირველ საპრობლემო ტუბერკულოზის მკურნალობას? იქ რაც არ უნდა წამლებ დაალევინო პირს, მარტო წამლების სმა არ არის გამოსავალი და მათი მიღება გარკვეული პერიოდულობით სერიოზული პრობლემა ასევე ის, რომ გარემო პირობები. მე ზუსტად ამაზე მოვიდა SMS-ი, რომ არიცით, რომ ფსანშიო, კრიჩიო თუ რაღაცას ეძახიან, არიცით. 6-7 საათი ბეტონზე წვანა, ნუ და ძალიან საპრობილის ნაწილზეა საუბარი. ალბათ ხო მე არ ყავია. ხსან მინდა გითხრათ, რომ არ არის ყველაზე ცუდ დაცებულება ამ კუთხით, მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე ჩამოგიტყვით, სადაც გაცილებთ უფრო ცუდი პირობებია ზოგადად. ახლა ხებს ძალიან ზუგდიდი. ზუგდიდი და ბათუმი ეს კატასტროფული პირობებია, მინდა გითხრათ, იქ ადამიანის მოთავსება ჩემს საერთოდ არ უნდა ხდებოდეს. ხონი დაიხურა რეალურად, ოფიციალურად გაუქმებული არა, თორე პატიმრები არ არიან. და თბილისის ნომერი პირველი საპრობილე არც ისე შორს არის აქი და ეს მეხუთეს მიმდებარეთ მყოფი ორთაჭალაში დეპარტამენტის გვერდზე ეგრეთ წოდებული თბილისის კრიტი იმიტომ რომ ახურეს არა ის მეხუთე დაიხურა პირველი არსებობს და მასში თუ არ ხდები 1000-მდე პატიმარი იმყოფება საკმაოდ დიდ დაწესებულება
აი ხვასთან როგორ შეიძლება მოწნაურებელი შემოვიყვანოთ ყველოდებიან დია გისმენთ ბატონო გისმენთ ბატონებო მოგესალმებით ბატონო დავით მოგესალმებით ბატონო გიორგი დიდი პატივის ძალა მინდა დაგიდასტუროთ რეზო ვარ ამაშუკელი და მინდა მოგმართოთ არა მხოლოდ როგორც სახალხო დამცველს არამედ როგორც ოჯახიშვილს და ქართველს დარწმუნებული ვარ არავის ენაკლება და თუ მეტად არა არ გაგაზრდებდეთ თქვენ ის ამბები რაც ახლა სვანეთში ხდება მე სიტვინდელზე მაქ ლაპარაკი თავის დროზე რაღაც გარკვეული შეხებები მქონდა და მე ჩემი თხოვნა ასეთია რომ რაღაც აუცილებლად განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ აიყვანოთ ეს და თუ იმას ახერხებდნენ ხალხის დასახოცად ასვლას სვანეთში ნებისმიერ ამინში ეხლაც უნდა ავიდეს იქ გარკვეული კომისია რომელშიდაც არა მარტო კულტურის სამინისტროს და ნაცების წარმომადგენლები შევლენ არამედ იგივე სვანები უნდა ჩამოიწეროს უნდა დაიდოს მაგიდაზე აღწერა იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ და დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები ეს არ არის შემთხვევით გაკეთებული ამბავი ყველაფერს ქართულს ობედ როგორც წესი და რიგი ამიტომ მე ძალიან გთხოვთ რომ ამას მიაქციოთ ყურადღება რა შეეხება მეორე საკითხი რომელიც უმწავესია მე ყველას გასაგონად მინდა ვთქვა და დათოს მადლობას ვუხდი რომ ამის საშუალება მაქვს ამ წუთში გავაკეთო ტელევიზიით მე მიმართავ ყველას პატრიარქმა ბეჭედით დასვა მე როგორც პოეტს ჩემი პროფესია არის შედარებების ხელობა ამიტომ მე ამაზე ვერ ტრაზურს იმიჩივლებ შეიძლება ვერც აქ ესო გამობრძანდა ის ზღვის გოჭი ის თორდიე რომ არის ესე და კანონზე რო ლაპარაკობს სირცხვილი უნდა იქონიონ მაგასა როცა კანონზე ეგრე პირს აღებენ საერთოდ რომელ კანონზე მე ლაპარაკებია ყოფნა არ ყოფნის საკითხი დღეს ეს საქართველო ან იქნება ან არა მე არაფერი ჩემი დასასწავლი ბატონ ივანიშვილს არ ჭირს და მე ვერავის ადვოკატად ვერ გამოვდგები მაგრამ კაცი მოდის არჩევნებით მოდის მშვიდობიანი გზით ამიტომ ყველა სათქმელი ხვა პატრიარქმა რასაც ასე სულ მოუწყვილა დელო და მთელი საქართველო ნუ დაიწმდება ნურავის რომ 80% თითქმის საქართველოში ვართ მართმადიდებლები და ნუ მივიყვანებენ იმ ზომამდე რომ მართმადიდებლებმა თავიანთი სარწმუნოები დასაცავად უფრო ხმამაღალი სიტყვა თქვენ ვიდრე ეს რაიმე კანონიერ მარცხერებში შედის მოდის შეხვდით ჩემი აგლობისთვის და დრო რომ წაგართით დაიმარხოთ მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვთხოვთ განსაკუთრებულ კონტროლზე აიყვანებთ სვანეთის ამბები დიდი ბატონო ამ გაცხადებისთვის ბატონო გიორგი არის ახლა კონტეინერებში ნახება ახლა ბატონი გუბაზე ძანებ და გარო 8 გრადუსი ყინვა არისო ხა მე დღეს დილას მოვისმინავა ჩენშვილი საუბრობდა რომ დამაკმაყოფილებელი მდგომარეობა არის აი არ ვიცი ცეთ ახლა კონტეინერში შედახო და აი დახურეს მადლობა ის დაი რა თქმა უნდა რაც შეეხება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს მე არერთხელ მისაუბრია თქვა სხვადასხვა მონუმენტზე რომელიც საჭიროებს თქვა შეკეთებას და არერთხელ ყოფილა ჩემი საუბარი იგივე კულტურის სამინისტროსთან თუმცა უმეტესწილად როგორც წესი სახალხო დამცველს მიმართავენ ხოლმე სხვადასხვა უმცირესობების წარმომადგენლები იყო საუბარი არერთ ძეგლზე რომელიც ინგრევა და რომელიც საჭიროებდა დროულ ასე თქვა შეკეთებას. თუმცა რაც შეეხება ამ საკითხს, მე აუცილებლად მოვიკითხავ და ჩემთვის ეს ინფორმაცია ცოტა არ იყოს და სიახლეა, ეხლა დეტალურად გამიჭირდება ამ წუთას საუბარი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩემი უშუალო კომპეტენცია არ არის ამ შემთხვევაში, მე კულტურის სამინისტროს აუცილებლად მოვიკითხავ თუ რეალურად რა ვითარება ამ საკითხზე. დიდი მადლობა, ალღაცხადებს ეს ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ეს მართლა და ეცეთმა აბა სტომარ მარჩევსაცაში პირველ ბლოკში დარეკა გადავრეკეო მესტიაში და ნამდვილად კონტეინერებში არისო ეს ხატები და სხვა ისტორიული ღირებულების ძეგლები დევსო გზის პირასო თუ ეს მართალია ამდენი ტყუილი თქვა დღეს არ მახსოვს რომ ნიგაც ნაციონალურ არსე იყო თავის მართება რომ არო შენობაში გვაქვს გასარკვევია მართა ეს ამბავი დღეს საპატრიარქომაც გააკეთა განცხადება რომ ა ესე თქვა დასაწყობება შეიძლება სადმე ეკლესიაში. არის გასარკვევია მართა ეს საკითხი. მაყურებელი ყავს კიდევ გველოდებია. გისმენთ დიახ ეთერში ხართ? მადლობა.
გამარჯობა გესმენთ. უკაცრავ შეიძლება ამ თემას არეხება, რაც აკეთებს ფერდამცო სახალხო დამცოცვა დუხებ. ბატონ გიორგის მოსლამდე 2007 წელს აქციო საზოგადოება ჩამოერთვა ქონება. მიმართეთ სახალხო დამცოც. ამ წლების განმავლობაში იქიდან იყო პასუხი, რომ სასამართლო გადაწყვეტილების მიღებამდე მოკლებული ვარ საშუალებას იპასუხოთ. სასამართლო გადაწყვეტილება მიღებული იქნა 2010 წელს. თელეამფის განმავლობაში. მე რა პასუხი მიიღეთ? 2010 წელს მესამე ინსტანცია. პასუხი რა მიიღეთ? Ну, რა თქმა უნდა, უარყოფით. ზალაში დარჩა ჩამორთობის ფაქტი. ჩვენ ვწდილობთ მიგვეღო აი როგორც ბატონმა გიორგიმ ახსენა სასამართლო გადაწყვეტილების შეფასების დასკვნა სახალხო დამცველიდან დღემდე ვერ მოახერხეთ. არამც პასუხის მიღება, არამედ შეხვედრაც კი. ჩემთან შეხვედრის პრობლემა არავის არ ქონია, თუმცა იქნებ მითხრათ სააქციო საზოგადოების დასახელება. ბატონო, სააქციო საზოგადოება ქალაქმშენი. ქალბატონ თამარსაწერია, ნუ ის გადაიყვანეს აპარატში უკვე სხვა საკითხებზე. Teli masala ისაა. ყველა ინსტანცია მოიარეთ. ბატონო? ყველა ინსტანცია მოიარეთ, სასამართლო მოიარეთ, რა. ქვეყანაში. და არ ეთახმებით არცერთ ინსტანციას. არა, ბატონო. სამძიმე მდგომარეობაში გადავიდი ფიქრი სასგუბში. როგორ გიხსნათ? Ну, а ესეთნაირად განწყობა არ მინდა. იმედი გვაქვს, რომ აი აქ რაღაცა. მაგრამ იმედიც აღარ ჩება, იცით? ქეთახმებით, აი ყველა ინსტანცია რადგან გზა მოგეჭრათ. ნა გახვიდეს რაზბურგზე. გასაგებია ბატონ დავით, ჩვენისათვის დიდი მადლობა და ისო. არა, ჩვენს არ ვფიქროთ. მე სოლიდარული ვარ თქვენთან. და შევაწუხოთ, თემი მასალა არის აპარატში და იქნებ დაინტერესდეს დიდი უღრმესი პარტიისტები და იმედი. თვითონ ქალბატონი რომელსაც აწერია, ქალბატონი თამუნა შვანგირაძე. დიახ, დიახ ბატონო. იგი სწავლობდა მე და გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პასუხისგებლობის გზნობი. არა, მე ერთი წუთით არ მიფიქრია შეურაცხყოფის მიყენება, მაგრამ პასუხი გვაინტერესებს არგუმენტირებული. ვარ სწორი თუ არა ვარ სწორი? ბატონო, მე გვინდებით, რომ დღესვე მოვიკითხა ქალბატონის საკითხს და ასევე თამუნასაც დავალაპარაკები. მიუხედავად იმისა, რომ თამუნამ გარკვეულად პოზიცია შეიცვალა, იგი დღემდე ჩვენთან მუშაობს და საკითხი ეხება ასე. ხო, კი ბატონო. სამივე პროცესი როგორ წააგეთ, კაცოან? ეგება ადვოკატის პრობლემა ქონდათ, ან ეგება რა შეეხებოდა, ეგება მოყვეთ? რაცა მაინტერესებს. ხო, ასე მოკლედ ბატონო დავით, ძალიან ძნელია ამის მოყოლა, თუ დაინტერესებით პირადად თქვენ დიახლებით და თქვენ. აი მე, არა, აბსოლუტურად იგი დამიდგება. ეხლა რომ მოყვეთ? თქვენ არცერთი ინსტანციის სასამართლოს პასუხმა არ დაგაკმაყოფილათ. Ну, ეხლა მოკლედ. თქვენ გასაგებთ სასამართლოს, ხო? დიახ, ასე განცხადა, ну. აი, მეპირადად ვთვლი, რომ ეს სასამართლოში რას გამოკითხები იყო. დიახ. ვთვლი, რომ ვილად, რა თქვა, რა ვიცი, რაღაცა მანქანებით ციფრი არაზუსტი არის. მესამეა, ჩვენ გეთახმებით, იმდენად რამდენადაც წარმოუდგენელი ამ პირობებში 72%-ის. ხო, მეტყობა, ან მოსამართლეებს ჩაატარეს. ადმინისტრაციული იყო, ხო? ადმინისტრაციული დავა, როგორც ჩანს, მაგრამ აქ ტრადიციული სახელმწიფო საგარეთ ეს ქონება? დიახ, ეკონომიკის სამინისტროს სახელი. აბა, რას ვიზამნებ? მახსოვს ეკონომიკის სამინისტროს ერთ-ერთ სააქციო საზოგადოებასთან დაკავშირებით, მე რეკომენდაციით მიმართე, სწორედ ანალოგიური საკითხი იყო თუ ვწდები. თუმცა რამდენადაც მე მახსოვს, არანაირი რეაგირება ამას არ მოჰყვა, იმიტომ რომ რეალურად დიდწილად პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული არაერთი საკითხი. თუმცა ეს არ იყო ქალაქშენი. არა, ქალაქშენი ნამდვილად არ იქნება. არა, ნამდვილად არ იქნება. მე რა თქმა უნდა, ასევე პირადად ჩემთან შეხვედრა თუ გნებავთ, არანაირი პრობლემა ამისი არ არის, თუ კიდევ ხვალვე მოგზავნით. ქალაქშენი ეს იყო სამშენებლო, სამშენებლო კომპანია არის თქვენი? სახელი შემორჩა, თავის დროზე სამშენებლო იყო, მაგრამ მერე პრივატიზირება მოხდა, ქონება შევიძინეთ და ამ ქონების თითქმის ნახევარი ჩამოგვერთვა. გარკვეული არგუმენტაციით, მაგრამ ამ არგუმენტაციას არ ვეთანხმები და მიმართეთ ამდენად სახალხო დამცველსაც. გვაინტერესებს მათი დასკვნა საკითხის სიზუსტე. რა გინდათ სახალხო დამცველის დასკვნა, კაცო? აქ აშკარა არის, რომ თქვენი ქონების გაყიდვა უნდა გაიტანდეს ალბათ აუქციონზე. ხო, ჯერ არა. შეიძლება. ჯერ არ არის? ჯერ არ არის კანკანი. შეიძლება რა თქმა უნდა სამართლებრივი კუთხით თქვა, თუ შესაძლებლობას იძლევა
რეალურად. საქმე თვითონ რომელიც მოტანილია სახალხო დამცველმა შეისწავლოს თუ რამდენად კანონიერი იყო ამ შემთხვევაში აქციონერთა უფლებების დარღვევა. რეალურად. რა თქმა უნდა სასამართლოს გადაწყვეტილება სახალხო დამცველი ვერ შეცვლის. თუმცა ცხადია რაც შეეხება სამართლებრივ ანალიზს, ამის გაკეთება რა თქმა უნდა შესაძლებელია. აი, არ ვიცი, რა შემოხედეთ, ანუ პლაკატი დაგვრჩა ერთის, თომ ვერა გვიწერია, ეგერ ესე თქვა, ესე კრუბიკი საბერის რო, ანუ ცნობრი კანტორა არა. სწორია ეს კაცი, რაღაცაში იქნება იქ საკუ, აშკარად პოლიტიკური ინტერესები იქნება თორე. აი, მე მინდა აგერ თქვენ გითხრათ, ბატონო შევა, მთელი ქართული მედია თამგელებული იყო და ელოდა ამ ბედნიერი სამინისტროსგან გარკვევას ენგურგესი ვის და როგორ და რა პირობით გადასცა. პასუხი ვერ მივიღე. ეს სამინისტრო მართლა მალიკავე რა არა. მოდით მაყურებელი შემოვიყვანოთ კიდე. მე ახ ეთერში ხართ, გისმენთ. სალამშვიდობის. გისმენთ. ბატონ გიორგი თამინდროში კითხარა. ბატონო გიორგი. ბატონო გიორგი, ხუთი წელი გახდება მალე რაც ჩემი ბიჭის საქმე არის გამოძიებაში და მოღობა ცეხის პირობებში. ტუბერკულოზით მთავარი ექიმი იყო დავით ასათიანი იმ დროს. ხო და თავის დროზე გადამაყვანეს, როცა თხოვე მე ხუდადოზე და რა გადამაყვანეს, ვრითი 2015 იქა და მოდი აღარა. ხო და გამოძიებაში დღეს ამერი ახალია საქმე არ შეიძლება, რომ ცოტა დააჩქარდეს გამოძიება. მე ვერ მოვაძარ ხალხს, აღარასაჩივრეთ, მე ეგ ვიცი ნამდვილად, მაგრამ თვითონ არ ხოლალოს საქმეს. არაერთი გაჭიანებული გამოძიება, რომელიც მრავალი წელი მიმდინარეობდა არანაირ შედეგად, თუმცა თუ თქვათ პრობლემა არ არის თქვენთვის, რომ გვარი და სახელი თქვა და მონაცემები მოგვაწოდოთ, გამოვითხოვთ ჩვენ ინფორმაციას და ნახოთ რეალურად. ჩვენი ტელეფონია შესაბამისად 223 44 44 99 რამიშვილის ქუჩა 6 ქალაქი თბილისი. დიახ, ხო, მე სამსახურში ვიქნები ჩვეულებრივად. ასევე ამ საკითხზე რაც შეეხება უშუალოდ აი საჯარო დაცებულებაში დაავადებულ პირს და შემდგომ გარდაცვლილს, ჯობია რომ ნათია იმნაძეს დაუკავშირდეთ უშუალოდ. ნათია იმნაძეს პრევენციის და მონიტორინგის დეპარტამენტს უფროსია და აი ტელეფონი რომელიც მე ჩაგაცვალა. ხო, მაგრამ ეს უკვე 2006-ში და მოღობა მე და იმის მე დღეს გამოძიებაში ისწავლა. არა, გასაგებია, მაგრამ რეალურად გამოძიება შეიძლება აწარმოოს პროკურატურამ ერთადერთი. კი ბატონო, ძილულს უკვე ისწავლა. თქვენ ბოლოს მოიკითხეთ რეალურად რა შეიძლება დახურულია საერთოდ და გამოძიება შეწყვეტილია. შეწყვეტილი არ არის, იმისა, ძილის გამოძიებაში და არც წვიდავენ და არც ხურავენ და არც ეს რომარებაში არც იქეთ არ და არც აქეთ არ იდა. ახლა შეიცვალა პროკურორი და ვიკითხე იმ დროს გამოძიების ციხე და არ დახურავთ წერო და უთქვია და არის რა ხდება რა. გვარი და სახელი რეალურად რომ მოგვაწოდოთ. მე თვითონ ცინცაძე ვარ ქეთევანი. როგორ? ქეთევან ცინცაძე. ბატონო სუბარის დროს მქონდა მე ტელევიზიაში ვერჯერ ვიყავი, ციხის პირობები იყო გაშუქებული მაგარცზე და მაიტრეიდან წევარში იყო გაშუქებული ძალიან და აი დღემდე მე ეს საქმე ისაა, მე ვერ გავარკვიე რა. აი არ ვიცი რა ხდება და აი რატო დავხარ დავიკარგე ისიც რაც მეკუთვნის, მაშინ დაკარგულისა წარმოადგენენ დეპარტამენტის ფრანის დაგების გარეშე და დაგავაკეთო არ ვიცი. და ქალბატონ თვითონ გარდაცვლილი პირის სახელი და გვარი დამჭირდება. ალბოროვი ალექსანდრე იყო. როგორ? ალბოროვი ალექსანდრე. ალბოროვი ალექსანდრეო. ალბოროვი. დიახ, ალბოროვი ალექსანდრე. ალბოროვი ალექსანდრე. დიახ. კარგი ხალხო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეხლა მომწერეს რომ იმაში აქვს საშო გიმართავთ რომ კიდევ რაღაც ამდაგარი ტექსტი იყო რომ 6 7 დღე ობეტოზე ზინავთ. გრომონაძოს იქ სამს ალბათ ბუთ ზონაშია თუ ზონაში ნუ თუ ადგილი არ არის აფსერ შესაძლებელი არ არის ზონაში ვერ გეტყვით ბეტონზე ძილი მე მას არამჯერა რა გათვალისწინოთ ამას ეს თუ ზონ ზონაზე საჩივრები ძალიან ხშირი არ არის ხოლმე განსხვავებით სხვადასწესებულებების უცნაურია ქოდა მაგაცი მატრასები აქვს როგორ შეიძლება ბეტონზე ძვირი ბეტონზე ძილი მე გამიგია გდანის მერვე საპრობლეში კარანტინის ნაწილში სადაც 6 საწოლია და 30 პირი ხოლმე მაგრამ ტუბერკულოზის სამკურნალო დაწესებულებაში ნაკლებად ასე რომ ეს ახალი გარემოება ანში 6 საწოლზე 30 პატარა კარანტინის ნაწილში 6 საწოლია როგორც წესი და 30-მდე პირი ამ ფეხზე დგანან ან
ქვის იატაკზე უწევთ წილი ძალიან ხშირად. ასევე არის ფაქტები, როდესაც დაჟის მიზნით ჩაყავთ უკან კარანტინში საცხოვრებელ საკანში აყვანილი პირები, ეგეც ხდება. Როგორ გძინავთ იმ ღამეს, რო სხვამას უყურებთ ხოლმე რა, საშინელებებს ხვევით. დეტოზე ძილი პირდაპირ ბილტების ანთებას იკიდებს კაც და მერე ეს იგზავნა თუბერკულოზს. კარანტინის ნაწილს ეგ ახასიათებს. არაერთხელ იყო ამაზე საუბარი, როგორც ჩემთანაც არა ეს ხო. მიმართვებში სამწუხაროდ ეს თემა კვლავ აქტუალური. ეს მე ლაპარაკებით. ზებარი გამოდის, რომ გზანი არის ბოროტების სისაკე რა. მძიმე დაწესებულებაა ზოგადად. Ne ორი კლასიფიკაცია გაქვს მძიმე დაწესებულება. Ну, გასაგებია ხარ, როდესაც 18 დაწესებულება, მე იწყებ დახარისხებას, თქვა ხე. რა თქმა უნდა, სურათი საკმაოდ ნათელია ხოლმე იმ ადამიანისთვის და იმ უცხებისთვის, რომელიც დაწესებულების შიგნით სწავლობს მდგომარეობას და რა თქმა უნდა, დაყოფილია დაწესებულებები, არის მძიმე კატეგორია, სადაც შეიძლება იყოს მოპყრობის პრობლემა, რაც არ არის ყველა დაწესებულებს დამახასიათებელი, თუმცა ზოგი გამოირჩევა ამ კუთხით, იგივე გლდანი, იგივე ქსანშია ინციდენტები, არაერთი არის საყოფაცხოვრებო პირობებით მძიმე დაწესებულებები, რომლებიც ვახსენეთ. არის დაწესებულებები, რომლებიც მეტნაკლებად ნორმალურია, ასე ვთქვათ, და ასე თუ ისე ეროვნული კანონმდებლობით მოთხოვნილ სტანდარტებს მეტნაკლებად აკმაყოფილებს. აქ არ არის საუბარი ევროპულ და ასე შემდეგ მაღალი დონის სტანდარტებზე, თუმცა არაერთ მიმართულება, რომელზეც შეიძლება ვიბრძოლოთ და როგორც ვთქვა, ყველაფერი შედარებით. საშინელებებს ხვევით, არის მე ვიყავი ზიბაში, გაუდბახში ვიყავი ახალციხეში. დახურეს თორსტები. აი ეს რა. დღესდღეობით რაც დარჩა თორსტები 2 თუ 3 ჰალფვახტი მოქმედებს და მასში პირობები, რა თქმა უნდა, ახალციხეს ერთ-ერთი გამორჩეული იყო რასაც. ვაზიანის ავტოახტია სენაკის, რომლებიც ნორმალურებია, ასე ვთქვათ, პირობების კუთხით. ახალი გარემონტებული. რა მაი წამების ფორმა იყო, იცით ხო, რომ უკვირდები. ეს იყო აი ფიცრები, იყო ერთმანეთზე აცტერები, საწოლის ფიცრები. აი кошмар იყო ეს ძილი. ფიცრები რო იყო, მღრნელები არისო? იყო სვაჩარის, არა, 76 წელი იყო, მაგრამ აი ეს ბახსნა. აა, სოციალურ ქალთვახტი მეც არ იყო დიდად განსხვავებული, გორიც კატასტროფული იყო, დახურვას ითხოვდა სახალხო დამწველი. რამდენიმე გაუქმდა, ასე რომ აქთან გამო. სალსებებია, სალსებები. ეხლა SMS-ი მოვედა, რა, 5-დან რომ არის ავტობუსაო, ზონა იქ რა ნაკლები არისო? ხუდადოსაც შეხება ეს არა საჯარო ხსლების სისტემა. მაგაზე თქვის იქრა ნაკლები არისო, გადაცებული არისო. ეს არის ხალხო ნაციონალური სირცხვილი, საქართველოს სირცხვილია. მართა ევროპაში არსად აღარა ეს დაავადება. როგორც მალარია დეფიციტი არის. აი ამ მხრივ საქართველო ლიდერი არის, მეგონი ამ ევროსაბჭოს. არა, კვლევებიც ერთხელ მახსოვს 2 წლის უკან გასტრებოდი ერთ-ერთ სემინარს, სადაც ფრანგი ექიმი გამოვიდა და ეგ არ უკითხე არა ვთქვათ რომელი ქვეყნებიდან იყვნენ წარმომადგენლები და გაშალა ზოგადად ეკრანზე დიდი რუკა, სადაც ესე იგი სხვადასხვა ფერებში იყო, ვთქვათ, სად არის ძიმე კერა, სად არის უკეთეს მდგომარეობა, სადაც არის ტუბერკულოზისგან თავისუფალი გარემო. საქართველო იყო სამ ყველაზე მძიმე ქვეყანაში ამ კუთხით მოხსენიებული. მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ტუბერკულოზი მხოლოდ და მხოლოდ საჯელახსულების პრობლემა როგორც ჩანს არ არის, მაგრამ კერად ყველა ქვეყანაში ითვლება პენტენციალური სისტემა გავრცელების ყველაზე დიდ კერად. იმიტომ რომ ამას უწყობს ხელს თუნდაც პირობები განსაკუთრებით დახურული ტიპის რეჟიმი, რომელიც საკმაოდ აქტიურად გამოიყენება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად პატიმარი გარდამცველ წინასწარ პატიმრობაში საპყრობილეში იმყოფება რამდენიმე თვის განმავლობაში, ძალიან ბევრ პატიმარს მიჯდილია ეგრეთ წოდებული დახურული ტიპის დაწესებულებაში საჯელოს მოხდა. და ხდება დაინფიცირება ღია. საჩვენე სოხალის რა 4 საათამდე არ მეძინა უყურებდი მას ისტორიაში იყო. დუბლინზე იყო საუბარი 20-იანი წლების. 70 ადამიანი ერთი ტუალეტით სარგებლობდა თურმე დუბლინში, აი ღარიბულ კვარტალებში. ერთი ტუალეტით. აი ყოფილა გერა ეს ჰეპატიტების. აი სიგარები, სიდუხჭირე. ანტისანიტარია ზოგადად. ესა კერა. საერთო საგნების გამოყენება. ჰეპატიტის გავრცელების ერთ-ერთი ყველაზე კაი საშუალებაა საპარსის გამოყენება. კი ბატონო, საპარსის საშუალება. ერთჯერადი ხო საპარსის საშუალებას რამდენიმე თავისუფლად აკვეთილი პირის მიერ. ძალიან გადადის, კი და ეს ელემენტარული რაღაცების მოგვარებით შეიძლება ეს ჰეპატიტების ეპიდემიის
ნულამდე ჩამოყანა სავარაუდო ტუპს თავის დროზე რომ მიქცეოდა ყურადღება ამ დონემდე არ მევიდა საჯელასულობაში 15-20 წლის წინ რო დაწებული ხო სერიოზული ბრძოლა დღეს კატასტროფონდე არ იქნებოდა ერთ პერიოდი იყო შედარებით უკეთეს მდგომარეობა როცა წითელი ჯვარი აქტიურად იყო ჩართული ახლა თანხების იყო გამოგზავნილი რა თქმა უნდა მარა ბატონებს რაოდენობის ზრდამ პრობლემებზე თვალის დახუჭვამ ძალიან ხშირად იმაზე ზრუნვამ რომ პრობლემა სააშკარაოზე არ გამოსულიყო და მაგრამ ამის გადაფარვამ სხვადასხვა თემებით მიგვიყვანა სწორედ იქამდე რომ რეალურად ეხლა რა თქმა უნდა დაწყებულია ნაბიჯების გადადგმა მაგრამ ეს არ არის 1 და 2 დღეში მოგვარებადი პრობლემა თუ საკმაოდ სერიოზული თემა ეს არ არის 2 და 3 დღის სამუშაო ამას დაჭირდება წლები რომ რეალურად გაუმჯობესდეს ვითარება ამას თუმნის ტუბერკულიოზის სამკურნალო დაწესებულებას გათხობა როდის იქნება მე ფაფერმოას არის წაკითხა სანატორიუმზეა საუბარი ვერაფერს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ხა არაერთ დაწესებულებაა სანატორიუმი თქვენ არ გეხება არანაირად დაწესებულება ჩვენს რადარზე არ ყოფილა მოიცეს აი ეს სხვა შესაძლებლობა ეს იმის ტუბერკულიოზის სანატორიუმზე. არ ვიცი ბატონო, ნამდვილად არ ვიცი. აა ვისაც ეხება, ეგება SMS-ი გამოგზავნოს და თქვენ ამით დაკმაყოფილდეთ. ნამდვილად ას ბატონი გიორგი და ას თქვენი მონამორჩილი არ ერკვევა იქ გათხოვას როდიშა. რა შეეხება ტუბერკულოზის მკურნალობას ამოქალაქო სექტორში ხო მე არ ვარ ამის შემფასებელი პირ, თუმცა რა თქმა უნდა, გაცილებით უმჯობესად შეიძლება ვთქვა ხშირ შემთხვევებში იმ მკურნალო იმ პირობებში, რომლებიც უშუალოდაა შექმნილი ამ დაავადების სამკურნალოდ. იგივე არსებული დაწესებულება, რომელიც განკუთვნილია ამ დაავადებით დაავადებული პატიმრებისთვის, დღესდღეობით საკმაოდ პრობლემატურია იმ კუთხით, რომ არაერთ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. თუმცა ახალი დაწესებულება, რომელიც შენდება, მაშ მე რამდენთაც ჩართული იყვნენ ჯანდაცვის სპეციალისტები და რომლებმაც პროექტი როდესაც ნახეს, მოითხოვეს მაშინ არაერთი ცვლილების შეტანა. არაერთხელ მითქვია, რომ ძალიან ხშირად დაწესებულება, რომელსაც ჩვენ ვეძახით სამედიცინო ნაწილს, არის საკანი, რომელშიც დგას საწოლი და სამედიცინო დატვირთვა მას გააჩნია მხოლოდ ფორმალურად. რაც შეეხება ტუბერკულოზით დაავადებულ პირთა მკურნალობას, აქ საუბარია იმაზე, რომ ვენტილაციის სისტემა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ზოგადად ინსოლაციის ნორმები უნდა იყოს დაცული. რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე ზოგადად არა მარტო თქვათ მკურნალობას და გადამდები ფორმით დაავადებულ პატიმრებს იზოლირებას, ასევე არაერთი ასპექტია, რომელიც ძალიან კარგად იციან სპეციალისტებმა. რათა მკურნალობა იყოს ეფექტური. უნდა ეს დაავადება უნდა მოიძირკოს საქართველოში მართლა სიცხვილი არ ვიცი. აღრებელი ხარ. დიახ, ერთ-ერთი ხარ. ჰალო. ჰალო. ერთ-ერთი ხარ. საღამოში დობისა. გესმენთ გამოტანო. ძალიან დიდი ბოდიში, ბატონო გიორგი, ერთი რამ მაინტერესებს. აქვს ბავშვებს უფლება ზამთარში გათბენ საჯარო სკოლებში. 55 სკოლაში არ არის გათბობა. გაიყინა, გაცივდა ბავშვები. კონდეს იმედი, თუ ან დახურეთ, ან გაგვათფეთ. თუ შეიძლება. ბატონო, ამ საკითხს აუცილებლად ხოლმე მივაქცევ ყურადღებას, იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ ბავშვთა უფლებათა ცენტრი, რომელიც ახალხო დამცველთან არსებობს, სწორედ მისი ერთ-ერთი კომპეტენცია ის, რომ ბავშვი იქნება ეს სკოლის მოსწავლე თუ სახლში მყოფი, მას ჰქონდეს ღირსეული პირობები შექმნილი, ასე რომ რა თქმა უნდა, მე 50 ჩემი სკოლაა სხვათაშორის, რომელშიც მე ვსწავლობ. ჩემი შვილის სკოლაც არის, ეხლა ბებია გაწუხებს შვილიშვილის, რომელიც გამიცივდა ვეღარ დადის სკოლაში. არ არის გათხობა, მიზეზიც არ არსებობს. თუ არ არის საშუალება, გვითხრან ლარკ შევკრიბავთ თითო მშობელი და გავაცხოვთ კი ბატონო დაგეხმარებით რა ხო ბატონო საჯარო სკოლაზეა რა თქმა უნდა საუბარი მე ხვალვე ვეცდები რომ ეს საკითხი და როგორმე რაღაცა მოვახერხოთ კი ბატონო მივაქცევა მე არის დირექტორი ვინ არის ყოველ შემთხვევაში თუ კი შეძლებთ და დღესვე გამოგიგზავნით აქ SMS-ით მაინც პასუხს ხვალ იქნება თუ არა გათბობა კარგი იქნება. ყოველ შემთხვევაში არ ვიცი, ხო ბავშვებს არასდროს არ უხარია სკოლებში ერული, მიწუბედეს სამთავრობაში და სიცივეში. ნუ გაუშვებთ ბავშვებს, თუ კი იცით, რომ სკოლაში არ იქნება გათხოვა. მარტო საჯელასულებსაც. არა, ჩემი სკოლა ვერ იმზადება, გვიან ახერხებენ საწვავის ყიდვას. მინდა გითხრათ, რომ გათბობის სეზონისთვის ალბათ ზაფხულში უნდა იმზადებოდეს. ხო, თადარიც ყველა იჭერს მეცესევისი და არის ახლა თქვენ ინდივიდუალურად უნდა გადაწყვიტოთ, რა
რავიცი ახლა თუ ესეთი ამიდია და იცით რა სკოლაში არა გათბობა არ გაუშვათ ბავშვს დაიზღვეთ თავიჯა გაცრებული ბავშვი სერიოზული ისაც საფრთხე შემცველი არის მის ჯანმრთელობისთვის ენცადა თუ კი 55-ე სკოლის დირექცია თუნდაც შემდეგ ომი გადაცემისთვის მაინც გამოაგზავნის პასოს ხვალ იქნება თუ არა გათბობა მის სკოლაში ძალიან კარგი იქნება საერთოდ არ ვიცი წესი და რიგით განაცხადების სამინისტროს მესვეურემა გარკვეული ანგარიშუნა ჩააბარონ შოულებს თითქმის 200,000-მდე ბავშვი სწავლობს მე მგონი თბილისში და ვითხრა რომ სკოლებში არის პრობლემა არ არის ეს სწორი რომ არ არიან ინფორმირებული პრობლემა შარშან თუ არ ვწები რამდენიმე სკოლის დირექტორის საჯაროდ გაათავისუფლეს იმის გამო რომ დააგვარებს რომ ვწები გდან შეხებოდა ერთ-ერთ სკოლას სიუჟეტი იყო აი მე გათბობა უნდა იყოს სკოლაში ბავშვში პატარა ბავშვები განსაკუთრებით რა ვიცი ყოველდღე ყურადღების ისრისები არიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი პატრიკსნად გეუბნებით არა ძალიან მესია მომნა რომ აი თქვენ რომ არა ხალხი ვერც გაიგებდა რომ მართ არ ყოფილა გათბობები ჩართული ზოგ ციხეებში დაუშვებელია მართაც ოდვა არის სამურაო დაცებულებაში არ იყო ჩართული სადაც განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ხო ცხადია რომ როცა სამკურნალო დაცებულებაში იმყოფება პირი, გათბობა ყველაზე მეტად არის. გავავლოთ პარალელი, ესე ვთქვათ, იდეოლოგიური შაშკირის კანტორაში, ძველ კანტორაში არ არის გათბობა, მის ახალ კანტორაში, სკოლებში თურმე არ ყოფილა გათბობა ჩართული. ახლა ირონით ვამბობ, მაგრამ აი სკოლებში უნდა იყოს გათბობები, ციხეებში, სავადმყოფოებში. არ ვიცი რა მე მგონი ეს საერთოდ ალბანი თემა საერთოდ არ არის უკვე. აი პრობლემა პრობლემა ვერ ხედავ. ჩვენ საუბრობთ განახლებულ ინფრასტრუქტურაზე და საკითხებს მოგვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის ის, რომ პირობები, რომლებიც დაცებულებაშია, შეესაბამებოდეს სტანდარტებს. საერთაშორისო გაღერო სტანდარტებს. აა საერთაშორისო არ არის საჭირო, ადგილობრივი ავიღოთ. ხა, იქნება რა ზედან და წესი 18 გრადუსებია, ის უნდა იყოს შენობაში. ო შენობა ყინვაა დაწყებული ხალხო და ჩართეთ, მოიფიქრეთ, ის ესეთ ფული რაღაც სახელი და სკოლებში უნდა იყოს, უკი, უკია თუ გათბობა. ციხეებშიც ადამიანებს არ უნდა სეოდეთ. მაგრამ ამ და ვიცხად გერმანი ბატონო, მართლა მე გულწრფელი აი გულწრფელი ვარ თქვენს რუნავთ აი და ესე თქვა შეზღუდულ თავისუფლება შეზღუდული ადამიანების პრობლემებს და ეს კარგია და ესეც უნდა ხდებოდეს ვინმე. სახალხო დამცველის უშუალო კომპეტენცია კანონით განსაზღვრული. ახარებს თქვენ და გითხრათ რომ რა თქმა უნდა ამას მიაქვს ძალიან დიდი დრო, რესურსი, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ რაც შეიძლება აქტიურები ვიყოთ და არ ველოდოთ იმას როდის ვინ მოგმართავს პირიქით პროაქტიულად აღმოვაჩინოთ პრობლემები და მოვითხოვოთ მათ მოგვარება. ერთადერთი ოფიციალური არჩეული პირი ბრძანდები თქვენ, ვინც ყოველთვის თანახმობას აცხადებს ჩვენს მაყურებლებთან ისაუბროს. მახარებს და ძალიან გამიხარდება თუ სხვა ჩინოვნიკებიც. ეს თქვენ ჩინოვნიკი ხართ ოფიციალურად. საჯარო მოხელე. საჯარო მოხელე. აი საჯარო მოხელეები აღალგარიშ ვალდებულები უნდა იყოთ. ხალხთან სახალხო დამცველი ხალხს არ ესაუბროს, მაშინ მე ვფიქრობ მან დაცებულება უნდა დატოვოს და სახლში წავიდეს. აი მით უმეტეს იცი რა და ამისას რომ არ ვიყო თქვა ამ თანამდებობის პირი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი საჯარო მოხელის მოვალეობა მოისმინოს ეს პრობლემები, რაც არც შეიძლება ყველაფერი ვერ მოაგვაროს. სახალხო დამცველს პირადად ძალიან ხშირად ვერ წვეთს პრობლემას, თუმცა მის კომპეტენცია ხელი შეუწყოს არსებული პრობლემის მოგვარებას, მაგრამ ის რომ თქვა მან ყურადღება არ მიაქციოს კონკრეტულ უფლებადარღვევას და არ ჩაერიოს დროულად რეაგირება არ მოახდინოს, ეს ნიშნავს იმას, რომ იგი თავის კომპეტენციას არ ასრულებს ჯეროვნად. მე მახარებს რომ ამაც რიგებს თქვენ არ ახართ და თქვენ პრინციპში მართლმადიდებლად გეუბნებით, გამიხარდა რა სოლიდარული ხართ დაჩაგრულებას არ ამბობთ. ისე გეუბნებიან, რომ ზარები არ უნდა შემოვიდესო გადაცემაში, როდესაც სტუმრები ხართ არ გوارები თქვა რომელმა მინისტრმა მითქა არ არის მაგრამ ყველა შენია ხალხსა საუბრი ისე ეს ფაქტი ნერვა დეპუტატმა საყოველთა ნაჩხუბარი ვარო და გეხვეწები ზარები არ შეიძლება დამირეკა და გავლაზე სპიტანდური ძოთია მაგრამ ალტებულები არიან მე ისე მიყვეს აი მართლა მიყვეს რა ორი მინისტრი თუ სამი მინისტრი დადეს ეს აუბრეთ ხალხსაზე ზარები არ იფილტრება რატო გეშინიათ აი მაცა ძალიან მეკვირს რომ აი პირი არ აქვს რომ ხალხს ესაუბრო. დიდი მადლობა გიორგი პატრიოტსნად გეუბნებით, მახარებს რომ ამოწურავი ინფორმაცია მომეცით, რაც რეზონანს შეწერა. ისე ძალიან კარგი ინფორმაცია მევიღე, მაგრამ ეხლა თქვენაც გააკეთე დღეს. ეს ინფორმაცია ძირითადად გამომდინარეობდა და ეცადეთ თქვენ მაქვს თქვენი დასკვნები იქიდან არის, მაგრამ აი თუნდაც ესაა დღეს თქვენ მოიძიეთ და გაარკვიეთ რომ ბევრ ციხეში გათბობა არაა ჩართული და
წესიდან რიგით ყველანზე მაინც უნდა ჩაერთოს. ეს ეს კარგი პასუხი. ხო გადავამოწმებ ჩვენ ამას ისე. ცოდვა ეს ხალხი. აი ერთ ადგილზე სიცივე რო საშინელება. გვალობთ ხალხო როგორც მეთქვით. დიდი მადლობა დაგველოდეთ მოკლე საინფორმაციო კოლაჟი და ცხელი ხაზი. მადლობთ, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის.